Arabi n-ar fi cu datorba să arba cu fart, nakira emșe. Oltis, vert, vertit, puls. Mă vitrove, ești radi dahmale, pa, este țar mocte. Țalian gajul lui Dumnezeu, va și varta, vitru, fart, spada, se poate să are ciuri gajul lui Dumnezeu. Scap se motorna, o ce ți-a rugat, mă grem, gajul lui Dumnezeu, cu datorba să vitru, romari, sparte, vitru, A grăci, uzda da la peri, baga n-a dit să da peri, a mi-a cam bavi ca susta, o da peri. Nu mi se des ase, ase adic ne bode. Ramdeat mi zice, anu mi scavsi acție pe roi, o să mai felos supros mat coro, bine bis pșene bilo pa igeg mi vada, igda mac mapa pe tine. La pa da copen e tine, tine mai zodi, zodi. Ac niș ne ba. Demnul ta s-a martus, romel tazi, s-a iertut, arat, pa baiburi, ararian, rari, deunili, Amigă, ai să ce ni motxon. Rom, mi vide schma, pavlobande, rom gaertu. Sakmes kushi, rom iqnen, naxteba zudich. Anu tkuena protesta tak danishnul khalsat. Dia. Me pirada da mas. Konkretulad vis. Vakha khal danishnul. Setma khalsma imushao sak, amadgilas mins khastan khalsis gulistves ibzole. Zan da თავის ფულ ფული რო აიღო ხალხი მანამდე სადა ნამუშევარი და იწოდა ვინც იბრძოლებს იმა ის კაცი დაინიშნოს რა არა ერთ ჩვენი არჩეული მაინც რა ეგე პატამ შენიერი ნამუშევარი ზოგიერთები ისეთი მუშაობენ კომპიუტერის არა ის არის ცია რა გეტება და ის მუშაობა როგორ გააკეთებ მე მოვითხო პირველ რიგში ამ ბავშვის დახმარებას რაც საჭიროა უნდა წავიყვანო რა დიაგნოზია ხალხო ცერებრიალური დაბლიანი არის ეს რომ ბოლო დასკვნამდე რომ მივიყვანე მაგის საშუალება მე არ ამა პოლიცი არც არ გამოვიყენე და რა ქაღალდი და არის არ ვიცი რა არის ეს პოლიცი რა თქვია უკვე ყველაფერი ვიზიტებით გადავიხადე და მაინც ყურისის რომ დამედგინა და საოპერაციო მდე რომ მიმეყვანა იმის დასკვნამდე ვერ მივახციე შვილო მაგას ეტლიც უნდა ყველაფერი უნდა და არანაირი ყურადღება არ არის ეტლი გამოუგზავნეს ერთი და ისიც დიდი ეტლი გამოუგზავნეს ამ ხელაბავს ვერ ჯდება წელს მარტო მას შემდეგ რაც გაჩნდება საცხოვრებელი ფართი მაგალითად პროცესი ხამე მდინარეობს იმერეთში ბინის განათლებიდან ორი თვით ადრე დაიწყება აკეტირება ანუ აკეტების შეფსების პროცესი სადაც ყველა შეუძლია მონაწილეობა მიიღოს ამ აკეტებს მიენიჭება სპეციალური ქულები და ამ კრიტერიუმების მიხედვით აკმაყოფილებია დებილები ფართებით გააჩნია რამდენი ბინა იქნება იმის მიხედვით ვინ ყველაზე მაღალ ქულად მიიღებს პირველ ეტაპზე დაკმაყოფილებია ისიც ეს იმას ნიშნავს რომ ბინების განათლების პროცესში ფერავი ვერ ჩაერევა ვერც მინისტრი ვერც მოარკივი და ფერავი და განათლების მთავარი კრიტერიუმის ასპექტი იქნება ის და როდიდან დაიწყება ზუგდიდში ეს პროცესი? შეგიძლიათ და პროცესი მიმდინარეობს უკვე პოტში საქულში დასრულდება და ზუგდიდში დაგეკვირეს ეგრე კორპუსის მშენებლობა. აჰა. ანუ ამ ეტაპზე ზუსტად ვადებს ვერ იტყვით. ესე არა, ვადებს ვერ იტყვით, ამ უნდა დაიწყოს მიმდინარე წელს ზუგდიდში რამდენიმე კორპუსის მშენებლობა. გასაგები, ამ ეტაპზე ფართები არ არის ზუგდიდში, რა თქვათ, რომ ესენი დაკმაყოფილს. ამ ეტაპზე ფართი არ არის და როგორც კი გაჩნდება სანამ რეაბილიტაციაში შევასანამ დასრულდება ორი თვით ადრე ეს ინფორმაცია იქნება საჯარო და ყველა შეუძლია ჩაერთოს ამ პროცესში ანუ შეავსოს სპეციალური ანკეტა და მიიღოს ბინის განათლების პროცესში მონაწილეობა დევნილები არიან უკმაყოფილო ადგილობრივი სამართველოს მუშაობით ანუ ახალი თანამშრომლები ჩვენამდე ჩვენამდე შემოსულია ინფორმაციები არაერთი რომ ყოფილი ვინც იყო ყოფილი ხელმძღვანელობა ადგილობრივ სამართველოში არ მოწონდა დევნილებს იყო პრეტენზიები რომ დევნილებს არაადეკვატურად ექცევიან და ითხოვდნენ ის შეწყვეტა ბუნებრივია და ეს ცვლილება და ახალ სამართველოს თანამშრომელთა დაკავშირებით არანაირი პრეტენზია არ არსებობს და ახალი სამართველო ნამდვილად აქტიურად არის